Soplio მემკვიდრეობის სიიდან განადგურების საფრთხის წინაშე მდგომი ძეგლების სიაში. UNESCO ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის წინააღმდეგ. Საერთაშორისო ორგანიზაციის წინასწარი დასკვნით რეკონსტრუქციის შედეგად ტაძარი მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანისთვის აუცილებელ პირობას აღარ აკმაყოფილებს. Matrisashi Gogi Khoshdaria და Tamara Mashukeli. Საღამოშვიდობისა ბატონო გოგი, საღამოშვიდობისა თამარ. Ერთი ციტატა მინდა წაგიკითხოთ სანამ საუბარს დავიწყებთ. ჩვენს პრეზიდენტს ეკუთვნის ეს ციტატა. Თუ კი ჩვენ მოწინაპრემა შეძლეს მისი აშენება, რატომ ვერ უნდა შევძლოთ ჩვენ მისი აღდგენა პირვანდელი ბრწყინვალებით? Ჩვენ მოწინაპრემა ის იმისთვის არ აშენეს, რომ თავგადახტილი ყოფილიყო. Ეს ორი თვის წინ განაცხადა პრეზიდენტმა ქუთაისში ყოფნისას. Მართლაც რატომ ვერ უნდა შევძლოთ ჩვენ მისი პირვანდელი ბრწყინვალების აღდგენა? Რატო ვერ უნდა შევძლოთ მისი გადახურვა? Რაში არის პრობლემა? Აი, შეიძლება შევა ცოტა შორიდან მომივიდეს, მაგათ ეხლა არის სფეროები, რომელიც პრეზიდენტის საქმე არ არის. Თუ ის პროფესიით არ არის ამ სფეროს წარმომადგენელი. ხო, მაგრამ რომ შეიძლება დაიწყოს მათად ვირუსოლოგიას. Არ არის ხო მაგის საქმე. Აი, ასევე ერკვევა მაგი ხელოვნებაში. Თითეული ეპოქა არის ერთადერთი და განუმეორებელი. Შენ იმას ვეღარ გაიმეორე. Მორჩა, რატომ არ შეიძლება ავაშენოთ ხეოფსის პირამიდა, ვერსალი? Ну, აი რა ეხ წაგე აი შენაგერ. ავლაბარში. ავლაბარში. ავრაბესა ეს დაკი, კი. მაგრამ პრინციპში, აი ესე იგი, თვითონ პრინციპის ამ ფრაზაში ჩანს, რომ თვითონ ხელოვნების არსი არის მის. რომ გამეორება რა ფული აკლია იტალია, ჩვენზე ნაკლები აქვს ფული. Თუ აღსადგენი ძეგლები აქვს, რო დაჭirdეს. Რა უნდა, ესე იგი, თან ბევრად მეტი სიზუსტით შეიძლება პართენონი აღადგინო, ან კოლიზეუმი, ან კარაკალას თერმები, ეს არის სოფლიო არქიტექტურის შედევრებია. Არა, მაქსენციუსის ბაზილიკა, იგი ფორუმები, ტრაიანეს ფორუმი და ასე, ეს ყველაფერი აღდგენადია ბევრად მეტი სიზუსტით. Ვიდრე ბაგრატის ტაძარი. იმიტომ რომ ბაგრატის ტაძარის გუმბათს ზუსტად რამდენი წახნაგი ჰქონდა, რამდენი ფანჯარა ჰქონდა, სიმაღლე და არქიტექტურაში სანტიმეტრს აქვს მნიშვნელობა. მაგალითად, პართენონის სვეტების დაშორება ფასადზე, ფასადებზე. იცვლება ნახევარ-ნახევარი სანტიმეტრის კლებით შუისაკენ. ანუ იმდენა იმხელა მნიშვნელობა აქვს აქ მისათვის. I am not ეს ნახევარი სანტიმეტრი აკლება თითქმის 5 მეტრს. Ანუ პატარა ცვლილებაც კი საერთო ხატრო ეფექტში ქცევს. შენ მოდიხარ და თავიდან მიშერ. ეხლა მაგრამ ესეც რო არის ხო ზუსტად რო კონდეს. ეს წესია უკვე ეს კაცობრიობა თუ ამაზე მსჯელობ რატომ არ შევიძლია ცოტა იკადრე დაუძახე სპეციალისტებს გადახედე როგორ არის მსოფლიოში ეს საქმე მიღებული ამას როგორ აკეთებენ ხო არის სხვაგანაც ეს ამბავი და მე რეთ გამოთქვი კომპეტენტური როგორ არის ეს მიღებული თამო მსოფლიოში როგორ აკეთებენ ამას სხვაგანაც მე ერთი კითხვა მაქვს ძალიან მარტივი უბრალოდ რას გვაძლევს ის ელემენტარულად რომ ბაგრატის ტაძარი, ანგნებო სხვა რომელიმე ტაძარი ან სხვა ძეგლი არის შეტანილი მსოფლიო ძეგლების ნუსხაში? რა პრივილეგიას იძლევა ეს თქვა? პრესტიჟია ქვეყნისთვის და იმისთვის არის მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გვინდა რომ განავითაროთ, ეს არის ტურიზმი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი. რაც უფრო მეტი იქნება, მით უფრო კარგია. ძალიან ბევრი ძეგლები ჩვენ ხოლმე 5-3 გვქონდა და აქედან ახლა დაგვრჩა ის 2 და 2-დან 1 ისევ წითელ სიაშია გადატანილი. მაგრამ რატომ არ შეიძლება რომ აღმოადგინოთ და როგორი ტენდენციებია საერთაშორისო პრაქტიკა როგორია? თუ აქამდე კიდევ რესტავრაციას აკეთებდნენ, დღეს რესტავრაციასაც კი აღარ აკეთებენ. არის მხოლოდ კონსერვაცია. ანუ ინახავენ ისე, ცდილობენ ისე შეუნარჩუნონ სახე როგორიც არის, იმიტომ რომ ღირებულება არქიტექტურული არის მის ავთენტურობაში. ეს ავთენტურობას ძალხშეთლა საუბრობენ ხოლმე ამაზე. ეს არის მისი ამ კონკრეტული ნაგებობის კავშირი ისტორიასთან. აი ამ ისტორიას ჩვენ ვერ დავაბრუნებთ და ხშირად ვიძახი ხოლმე რომ ჩვენ ახლა რასაც ვკარგავთ, ეს არის არარევერსული, ანუ არაგანახლებადი რესურსია. ამას ჩვენ ვეღარ დავიბრუნებთ. ხადია, მე-12 საუკუნეში ვეღარ გადავიბრუნებ. ამიტომ მე ყოველთვის ვაყენებ ხოლმე ამას, აი ადამიანის უფლებები ის დონეზე, იმიტომ რომ ხა ძალიან ბევრი პრობლემაა, ხო, სოციალური, მედია, სასამართლო, მაგრამ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც არის ღირებული საქართველო, რომელიც
სავიზიტო ბარათია შეიძლება ითქვას ეს კულტურული მემკვიდრეობა ეს მარტო ჩვენ არ გვეკუთვნის ეს არის წარსულიდან ჩვენთან მოსული და ჩვენიდან მომავალში გადასაცემი რესურსი და ამიტომ კარგად უნდა გავიაზრო და მე მგონი ყველა ღირსების საკითხია რომ აი ამ საკითხთან დაკავშირებით იქნებიან ეს პროფესიონალები არაპროფესიონალები რომ გამოვიდე და ვთქვათ ჩვენი პოზიცია და ამას არ აქვს მნიშვნელობა ახლა ამ ეტაპზე ბაგრატი ამოვარდება თუ არ ამოვარდება ბაგრატს ვერაფერს ვერ უშვილი არის შანსი რომ არ ამოვარდეს კიდე არის დარჩენილი რა არ მოდი ბაგრატზე ვისაუბრო ჯერ შემდეგ გადავიდეთ სხვა ძმებზე მე 99% ნიკა ვაჩეიშვილის განცხადებას რომელიც ამბობს რომ ეს არის ძალიან არაკომპეტენტური განცხადება იუნესკოს მხრიდან დაახლოებით ესე ნიკა კომპეტენტური არის იუნესკო არა ხო არაკომპეტენტური და ის არელოდა რომ ესეთ არაკომპეტენტურ განცხადებას გააკეთებს ნიელოდნენ ამას გოგი ზუსტად იცოდნენ რომ ეს ესე იქნება იმიტომ რომ იუნესკო ორი წელი არეკომენდებს და ჩემთვის UNESCO სამგორი არაპროფესიონალური, არაკვალიფიციური და საქმეში ჩავხედავი დასკვნა. ორი წელია UNESCO თანამშრომლოს სააგენტოსთან და UNESCO წევრს ამ დასკვნებს. ანუ ეს მოსამოულოდნელი არ ყოფილა. ნიკა და საერთოდ ეს პროფესიონალები, რომელიც ამ ეტაპზე გაჩომებულები არიან და ცდილობენ, რომ რაღაცნაირად ეს საქმე გამოასწორონ და თითქოს რაღაც ამ სოუსში მოგვაწოდონ, რომ ეს არის ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი. აუცილებელია, რომ ბაგრატს ჰქონდეს ლიფტი, რომ ტურისტი ჩამოვიდეს თუ რა ვერ ხვდები ეს. არ ვიცი, ან რომ ადის ლიფტში, სად ადის და რა საკეთებს მე იქ, ეს კიდე მეორე საკითხია. ფუნქციურად რა მნიშვნელობა აქვს ამ ლიფტს და ნიკა არ არის ადამიანი, რომელზეც აი ბატონი გოგი დამეთან ხმა, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ არაპროფესიონალია. მან ძალიან კარგად იცის რა საკეთებს და მან ძალიან კარგად იცის რა იყო მოსალოდნელი და რომ ეს იქნებოდა შედეგი იმ ყველაფრისა. უბრალოდ ბატონო, შეგნებულად კეთდება ეს ეს ანუ არის რაღაც კარგად ვიცნობ. რაც არის უვიცობით გაკეთებული, არის შეგნებული. მედის ორი წელი ის ჩემთან მეცადინეობდა უმაღლესი ჩაბარების წინ და კარგად მეცადინეობდა, გონიერი ბიჭია. კაი სკოლა გაიარა, იგივე მიტო თუმანიშვილთან, შემდეგ არქიტექტურაში ხლა ის შუა საუკუნეებში მუშაობს, მე შუა საუკუნეებში არ მუშაობ აქეთო. ნამდვილად პროფესიონალია. მაგრამ ის ძრა პროფესიონალი და მორალი ყოველთვის ერთად. კარგი, ნიკა ვაჩეშვილის ამბობს, ნუ გავარჩიოთ, უნდა დავაბადე. არის ახლა პირო მიტო ადამიანი აქ არის. აქ არის ერთი რა, იცი რომ ეგ უნდა ნიკას არა, აი ნიკა იქეთე იყოს. თუ ყველა ადამიანი რაღაც მომენტში არ დადგა იმის წინაშე, რასაც სიმართლე ქვია, არა, ბოლო ეს ქვეყანა დაიღუპება. თუმცა დგება მომენტი, როდესაც შენ არჩევანს აკეთებ რა, სიმართლესა და ტყუილს შორის. და იმ სიმართლეზე უნდა დადგე, რანაირად ძვირადაც არ უნდა გიღირდეს ეს. არის ეგეთი მომენტები. დგება. მე უსმენდი ბაგრატის თემამ. პრინციპში უკვე მთელი კვირა მიმდინარეობს ეს და მთელი კვირაც არის და რამდენიმე წელიც არის უკვე მიმდინარეობს სამწუხაროდ. და მე უსმენდი სხვადასხვა გვარების სახელებს არ დავასახელებ ამ შემთხვევაში რომ არ გადავიდეთ ისე პირველ მოგარჩევაზე ხელოვნებად ცოდნებს რომლებიც ამბობდნენ რომ ყველაფერი კეთდება ძალიან კარგად. მაბრატო დადგამა შეიძლება. შენივრად მიმდინარეობს ყველაფერი, უნდა აღდგეს. არის საპატრიარქოს პოზიციაც საინტერესო ამ შემთხვევაში რომელსაც სურს იქ წირვალულს აღადგინოს და მე მესმის მათი პოზიცია. მაგრამ გადაუხურო ტაძრებში არ შეიძლება რომ წირვალო. მაინდაც გადახურობდა ლიფტებიც უნდა იყოს რომ. აი თომაიდამაის უნდა. გვერდზე აშენდეს. იპიკი ცნობილია, ეს არის ჯვარგუბათოვანი ტრიპტიხია და აუშენონ იქ 200 მეტროში და იყო. თუმცა ამას სიმბოლური დატვირთვა აქვს რომ ზუსტად ეს ბაგრატის ტაძარი. ის რა აღარ არის ბაგრატის ტაძარი და გახდა მიშას ტაძარი, რა უხოთ. აღარ არის ეს ბაგრატის ტაძარი. აი საგებული, აი ეს არის მე. ეს რომ საპატრიარქოს სამლოც უნდა რომ აღდგეს იქა, კი ბატონო, აი სიმბოლურად იგეთი ისეთივე ქვას თუ მონახავენ ავტოტურს, თუ მონა, ნუ რაღაც აბსოლუტური გამეორება ხელნობაში არ ხდება. აი რატომ არ შეიძლება მაშინ, მოდი რა, მონალიზა არ გინდა თბილისში ქონდეს? რატო არა? აა, გამოკეთოთ ერთ ბუნებს. სათუ გვაქვს პართენონი ახლა. პართენონი, ხო, პართენონი ხო გვაქვს რა. და მოდი ესეთი თითო-თითო შედევრი, ავიღო და გავაბრალო. დუპლიკატი გავაკეთო და დავიდოდო. მე მგონი მაგ გზაზე ვდგავარ. მაგ გზაზე ვიღებდი რა. აუ, ეს ელემენტარული აი ისეთი უცოდინ მე გული მწყდება, რატომ იცი რომ საქართველოს პირებში ეს არის ეთქვა კიდევაც რომ არც ჩვენი რკინიგზით გააკვირვე ვინმეს, არ შენი გზით, არ შენი ქარხნით, არ შენი ტურიზმის თვითონ ვარ გაჩენილი, გასა. არც ეს შეპირებში ხარ
ძალიან ძველი კულტურის, მართლა ძველი კულტურის, ყველგვარი ურა ქართველობის გარეშე, ელინისტური და კიდე წინა ელინისტური სამყაროდან. იმიტომაც პართენონი მცხეთაში ელინისტური კულტურის. ხო, იმიტომაც შემორჩენილი ნამსხვრევი ვართ. Და ჩვენი თუ რაღაცა იყო, ეს იყო კულტურა. ამაში 37-ში ვის მოხდა? Kultura mi argur tur marto xelone va. Tsadi. Vis vinci igo elita, kho, elit elita jrede. Amas kvia streshka makav. Inglesalebi udakhian. Rodesas qaqachvebs bididan amova zemot ragats nicheri imas sachrian. Es gaketa 37-shi. 21-shi es mokhta. 24-shi es mokhta. 37-shi es mokhta. 38-shi es mokhta. Umis tselebshi kho chaykhotsa, chaykhotsa khalkhi. Da. Bolo-bolo, ეს რჩება რა, მეტი არაფერი, რომ აი მოუვაროთ ამას. ამასაც თუ მაშინ მოდი რაღაც კრიტიკული მასეს მერე იყო. თუმცა იყო ბატონგოგი იყო საუბარი, რომ სავალალო მდგომარეობაში იყო ტაძარი. Мне баინც ცდილობ რაღაც ვიპოვო ეს რაღაც ეს დამიჯდნენ ახლა აი მოდი მე ვიცი მე თქვენ ხო ადამიანურად გეთანხმებით მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს თან ხო იყო რომ გასამაგრებელია იყო გასამაგრებელი სამუშაოები იყო გასამაგრებელი სამუშაოები 50-იან წლებიდან მიმდინარეობდა ბაგრატზე და 92 წლამდე მიმდინარეობდა ეს პროცესი და 92 წელს შეჩერდა ესა იმიტომ რომ ჩათვალეს რომ ამის იქით უკვე რაღაცას აფუჭებდნენ იმიტომ რომ ყველა კონვენცია იძახის რომ რესტავრაცია მთავრდება იქ სადაც იწყება ვარაუდი არაუდის რესტავრატორი მაპატი აკეთებდა ამას ვახტანგ ციცაძე მე ინსტიტუტში მუშაობდით მაგრამ რაღაცის მერე უთხეს ვახტანგ ეხლა სტოპ ბუნებრივად იმასაც გაუჩა სრული რატომაც არა რომ მე იმდენად გზნობდა ამ დაძრაღაც აი დავამთავრებ ზუსტად არა გენეცონ ის 40 წელი მუშაობდა თან გზნობდა ეს 40 წელი მუშაობდა თუ მაგრამ უნებისო და იმანიცოდა და მიუხედავად ამისა მაგრამ ეს იყო შენერი სკოლა გიორგი ჩუბინაშვილის ხელმძღვანელობით სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ემოცი კარგი ევროპული დონის სკოლა და ეგ უთხრეს არა შვილო ეგეთი რაღაცები არ კეთდება და გააჩერეს ეხლა ხელახლა მაგრამ საიდან მოდის ხო ვიცით არა ეს სკოლა ამიტომ ამის საშიშროება იქ არისო ანუ ეს არისო პირველი მთავარი იყო რომ აი ეს რაღაცა ეს ბაგრატი თავისთავად სიმბოლო იყო გაერთიანებული საქართველოს და როგორც ჩანს გვინდა ეხლა რომ ეს ისევ ამ სიმბოლოს გასამყარებლად საჭიროა გუმბათი დაადგინა და ეს უბრალოდ იმიტომაც დაჭირდა მხოლოდ ჩარევა რომ გუმბათის დადგმა უნდა და დამთელი ამის ეხლა გადადის საფრთხის წინაშე მდგომი ძეგლების სიაში არა ეხლა გადა ეხლა უკვე ვარდება საფრთხის წინაშე გარძეგლებში აღარ იქნება. საერთოდ იუნესკოს ყველანაირი გელათი და ბაგრატი ორივე ერთად, იმიტომ ეს არის. აი გელათზე მინდა კითხოთ. გელათი და ბაგრატი მიუხედავად იმისა, რომ ერთიანი კომპლექსი არ არის, მაგრამ იუნესკოში ერთიანად იყო. ისევე როგორც მცხეთაში არის ვეტიცხოველი სამთავრო და ჯვარი ერთად თუ ამოვარდა მცხეთა რომელიც წითელ ზონაშია გადატანილი, უკვე თუ ამოვარდა ეს სამივე ამოვარდება. ეხლა გელათი ამოვარდა ნამდვილად. გელათი იყო წითელ სიაში გადატანილი 2010-ში გადაიტანეს, ეხლა ამოვარდა გელათი და ბაგრატი ერთად. ეხა ქრჩება თითელს ცალკე გელათის შეტანის ეს თავიდან უნდა დაიწყოს ეს პროცედურა. სირცხვილი არა. ხო, სირცხვილი არის. რა სახით ევროპაში სოფლიო კულტურული საზოგადოების კულტურ ერების წინაშე რა სახით დგებით გას? რაზე გვაქვს მე პრეტენზია? რა ევროპელობაზე გვაქვს? დავხნათ ბატონო გოგი გელათის დავკარ გელათის ამოვაგდებინო სი. ეხა რაღაც არა ეს ამოვარდება. ჩვენ რაღაც გადარჩენაზე საუბრობთ ეხა რაღაცა არა თბილისიც კი ქონდა მისი შანსი 2000 წელს ჩამოვიდნენ აქ იუნესკოს ექსპერტები და თბილისი აკმაყოფილებდა ყველა კრიტერიუმით იყო მხოლოდ მენეჯმენტის პრობლემები და დღეს უკვე შიშის განკალი მაქვს აი რო დაიწყო სიგნალით მე სიგნალიზაციას უწახი კი შვანეს მიდგენ თელავს მიდგენ ცხეთას მიდგენ ბათონს მიდგენ ყველა ისტორიული ყველგან აი ეს ბუტაფორული ძველი თბილისი ყველგან აი ბუტაფორული დეკორაციებით გააავსეს. აი როგორც თვითონ პოლიტიკა ბუტაფორული აი ეგეთი და მე რიცით რა არის შენება არნიშნავს აღშენებლობას. ანუ ეს რომ ვაშენებთ რაღაცას თუ რაღაცის ხარჯზე ვაშენებთ ეს ცუდია. ისტორიულ ქალაქებში არსებობს რომი, პარიზი, ხო? იქაც არის ეს სატრანსპორტო პრობლემები. არავის აზრად არ დაებადებ რომ ესტაკადები გააკეთოს. არ არის აი ან სხვა
საშუალებებს იყენებენ, რაღაცა აკრძალებს იყენებენ მანქანების, მაგრამ აქ ჩვენთან მაინდამაინც ისტორიულ ზონაში და ჩაგვიდგა უზარმაზარი იუსტიციის სამინისტრო, რომელიც იუსტიციის სამინისტრო რესტორანი ხო არის, რომ რაღაცა კარგ ადგილას იყოს, თუ პასპორტი გაქვს გასაღები, ყველგან წახვალ, ხო ესეა? მაინდამაინც ისტორიულ კორტების ადგილას უნდა ჩაედგათ, რომელიც სუნთქვა ხო ჭირდება ქალაქს და შემდეგ ამ იუსტიციის სამინისტროს თუ სახლს მიება მთელი ეს დაგადათა რიგი, რომელსაც მთლიანად დაარღვია თბილისის ხედები და საერთოდ მიგული ყველაფერი. მე კორტები ერთ-ერთი ნორმალური კორტი ხოლოდებია. სხვა არ კორტი ხუმრობა ამბავი არ არის. ხალხი მიდიოდა ტენის სწავლობდა, დადიოდა. ეს კომპლექსი იყო, სხვა რო ერთი მოიარა. Ну, კორტები არ არის პრობლემა, ამ შემთხვევაში კორტები გადაიტანეს რაღაც სხვაგან და სხვაგან. სხვაგან წახვალ და სხვაგან ითამაშა. თამაშის თქმის არ იყოს, თუ ჩოგბურთის თამაში გინდა, არ არის აუცილებელი მაინც და მის დენის თავისუფლების მოედანზე. მიდგომა არის უბრალოდ ისევე როგორც ქალაქთან, ისევე ბაგრატთან, ანუ ყველაფერთან არის ერთ და იგივე მიდგომა. ჩვენ გვინდა და ვაკეთებთ. ანუ როგორ ვაკეთებ და სხვა ადამიანების ას როგორ წესი არ ვიზიარებ. თამაში სულ იყო სამი ძეგლი, რომელიც შეტანილი იყო ამ ნუსხაში, ხო? ეს იყო. ორი კომპლექსი იყო და კომპლექსი და ჩაშაში სვანეთში. სვანეთში. იქაც რამე ხო? ჩაშაში მეგონი ჯენ არ ჩასულა. ჯენ არ ჩასულა. იქ არის რაღაცებს აკეთებენ მესტია გააკეთეს. სვანეთში საშილებელი. ჩაშაში მე მგონი თვითონ ჩაშაში ჯერჯერობით საფრთხე არ არის. არა, იქ ერთ ადგილას ქუჩა გაასწორეს. არა, იქ პიაცას აკეთებენ უძახიან, მე არ მჯერა მართალი ზოგი. არა, ჯერ მოძე პოლიციის და შენობერ რო დადგეს უკვე. მესტია უკვე მესტია. თუმცა რა არის ისიც აი მე გულწრფელად, მართლა გულწრფელად კითხავ ყოველგვარი იმის გარეშე. სვეტი ცხოველის ადგილას იდგა ადრე სხვა ტაძარი. ეხლა დგას სვეტი ცხოველი. ხო? იქ სხვადასხვა ტაძრების ადგილას, სხვადასხვა სახლების ადგილასაც რაღაცა იდგა, ხო? ეხლა ხა წარმოიდგინეთ ჩვენ წინაპრებს როე ფიქრა თქვა 12-13 საუკუნეში, რომ ეს მე-6 საუკუნის ძეგლია და ამის ხელისხლება არ შეიძლება და არავაშინოთ ეს 13 საუკუნის. ესეც ხომ არის, ანუ რაღაცა იცვლება, რაღაცა წინ მიდის, რაღაცები ინგრევა, რაღაცა ახალი შენდება. ესეც ხომ არის. ჯერ ერთი ძველ ძეგლებს ძალიან მოწიწებით ეპყრობოდა. ყოველთვის. და დაიწყო დაგედან. ბოლონიის სიონი არ დაუნგრევია და იმის არ მიაშენეს ლიფტი. ასევე ნეკრესის მონასტერში მე-4 საუკუნის, საერთოდ სოფლიოში მე-4 საუკუნის ძეგლები ცოტაა. არაფერი ისეთი როგორც არქიტექტურა არა, ეს დასაწყის ეტაპია. უბრალოდ სიძველი. ისი შემონახულია წმინდა, ანუ წმინდა ადგილები შენახვას შვენივრად ისოდა. იყო ეს ტრადიცია, რომ მაშინაც კი. ეს იყო ეს ძეთეს აღშენება, მას არის შუა საუკუნეები. ეს არის ერთიანი კულტურული ბექგრაუნდი, რომელიც წარმოშობს ასევე მეტნაკლებად ტიპოლოგიაში, კულტურულ ტიპოლოგიაში ჩამზდარ გარკვეული ტიპის ხუროთმოძღვრულ თუ სხვა ძეგლებს, ხო? ანუ ეს ორგანული ერთმთლიანობა. ეხლა დღეს შენ ესე იგი, ეს არ რთული საკითხი, არ მე და ეს არ მას გავიდი. მართლაც აი როგორი უნდა აშენდეს მართლა ეკლესია? მე არ ვიცი, მე არა ვარ ამ დარგის სპეციალისტი. ერთის ხრევ უნდა დაიცვა ქართული ტრადიცია. კი ბატონო, რაღაც კანონიკა აქვს. მაგრამ ჩვეულება თაკდება, ზუსტად იმეორებენ, ნუ ვითომ იმეორებენ იმას. არ მინდოდა ახლა ამ თემაზე გალაპარაკო. მე ვიღეთ სამება. სამწუხაროდ ძალიან ცუდი ძეგლია. ამახი სამ ჩემთვის წმინდა ადგილია, ხუროთმოძღვრული ადგილი, მაგრამ ხუროთმოძღვრული. იმიტომ რომ შენ უკვე იმ იქიდან ამოვარდნილი ხარ. ამიტომ შენ თუ გინდა ეს დაიწყო, ან ამის მოხატვა დაიწყო, პირდაპირ სამებით კი არ უნდა დაიწყო. უნდა დაიწყო ჯერ სოფლის ეკლესიით. თვითონ ეს უნდა იყოს ორგანულად, თვითონ ამ რელიგიური ცხოვრების. ჩვენთან ხო უცებ წამოვიდა ეს თალღა. უცებს და რაოდენობას ხარისხი არ მოყვება. ანუ მთელი ეს რთული კულტურული პროცესებია. ამიტომ აი ეს რა მოხდა? თამარი აშენებდა, ბაგრატი აშენებდა, ვიღაც მირიანი აშენებდა. მოდი ახლა მე სავაშენებ. ეგრე არ არის რა. და თუ აშენებ, მაშინ იდეალში რა უნდა იყოს? უნდა იყოს არის მშვენიერი თანამედროვე ძეგლები. რონშანში კაპელა კორბუზიეს გაკეთებული სოფლის არქიტექტურის შედევრია. მაგრამ ის არის მართლა ტაძარი, მართლა ქრისტიანული ტაძარია, ზოგან ქრისტიანული. მაგრამ არის თანამედროვე. ეს რთულია. ძალიან რთულია. კონკურსი იყო სამების ტაძარზე 91-ში. პრეზიდენტმა ზვიადმა თხოვა, წამოდი ნახოთო. ერთად ნახეთ.
Ay pozisyon olur ya. Hazret Sanatçı'nın daha var. Ben kültüre çağrışlı bu. Şöyle bir yer, bir kaças pirulü miyeçit, bir kaças meyvore, tkventi tonga da çoğu da tuz pirulü esmeyore. Bana asene bit, artar da yarışın deba. Doğru arıyo. Tazırı, samim, tavarı, tazırı, sıkva dönes itkos. Değiş adrili, arari. İk o ik zekle bir rumel zöl semeyore den, ik o rumel tüviton tanıme dönüm, arı arapeli sahirto amazlar. Eş tuğli ya. Martı bir arari. Mi anı konu tamam çünkü bolojero şoktu çünkü sağlıklı gurdeye şulis moydanız kadar çenazır maşın da almışlar o gurdeye şulis moydanı numara mı lütfet var tramdan intilisler yasıtlis asositlis bu sebep almışlar o ati sağlıklı nitsi numara mı lütfet var iyi bırak şimdi bevriye bazalim bevriye de zaman bevş karga otu desen zalim su arad çadır gurdeye şulis moydan bırak çadır çe udare bel pasa zalim dedim alıp bak o ki hoşlar ya. Kamera ama şu geldi konu çayın stomuru bir imi diyor. Şu evin her çünkü bir mazrat cirki de kuaks. Tarih ne var? Şu şeyin bulu bir zahali bumi. Mayıs da mayıs şu asabuk mu var? Ni monastır bir teritoriyazı dedi malo baba turibo. Sen ne samsu haru informasyayı o magram. Yalo besetiyor.